საქართველოს სიყვარულისთვის არის თავდადებული. ჩვენს და ჩვენს ლეოსიოს რა, რომელიც არიან და ჩვენი მეგობარია. და ვარ ასწინზე. აი ამიტომ დღესვე ვდგავართ თქვენს წინაშე და კოალიციებს, პოლიტიკურ საბჭო გადაწყვეტილებებს და პრემიერის დონეზე წოდება საკითხების გადაწყვეტა, იმეჩნია რომ საკმაოდ რთული და პრინციპული პროცესი მიდის განგებლების და ზოგადად კანდიდატების შერჩევის და კოალიციურ რეჟიმში ხდება ეს ყველაფერი, ამიტომ ვიმედოვნებ, რომ საბოლოო ჯამში ხერხდება და ხდება ისეთი კანდიდატების შერჩევა, რომელიც კონკრეტულ რაიონებში არიან საუკეთესოები. სოფელ რუსთავში, ბესტბერიძე. განმარტებაზე იმის მიხედვით, დღეს დამეტაყვებით, იყო თუ არა ერგული იმ. რა თქმა უნდა, ველოდები რომ გავიმარჯვეთ. პირდებით მოსახლეობას, რომ ვიმუშავებთ იმ ტკივნეულ საკითხებზე, რომელიც საკითხებიც მოსახლეობას უკვე წლებია აწუხებს. რაღაც ნაწილი უკვე ამ მცირე დროის განმავლობაში მოგვარდა, მაგრამ არის საკითხები, რომელიც ცოტა რთული მოსაგვარებელია და ვმუშაობთ მაგ საკითხებზე და აუცილებლად მოვაგვარებთ. თუ არა რაზის გაკეთება. ეხლა აბსოლუტურად შეიცვალა დამოკიდებულება კონტროლის გატარება რეგიონზე, როცა ისეთი თავდადებული და თავის რეგიონზე შეყვარებული ადამიანები. მაგრამ რაც გულიდან მაქვს საქმელი, ის უნდა გითხრათ რა. იმ ამაზის სპორტიდან რასაც რაგბი ქვია. თუ იმეისოს ასტინდა ღირსეული კანდიდატებია, იმას ფიქრობ, მე მგონი ამ ქვეყანას ეშველა და არავითარი აღარ იქნება ის დარგები, ის ეწოლები, რაც ხდებოდა ადრე წლებში. გიორგი ბირჩაძე. თქვენ ყო ყოველთვის ასპინძის რაიონის ყოველთვის გამოადგება და ვიცნობ და ყველანაირად ასპინძაში ვცხოვრობ და უსურვოთ გამარჯვებას ყველანაირად. ხოზრევანიძე და გულება და თავდადება შეიძლება ბევრს კონდეს, მაგრამ გააჩნია ვის მიმართ.